Gaurgol Vitarebeshi gardatsvlili Badri Tabidzis deda Ketevan Gadelia, romelmats 4 ღამე პრეზიდენტის თბილისის რეზიდენციასთან ღიაცის ქვეშ გაათენა ძალის გამოყენებით ზუგდიდში ჩაიყვანეს. Როგორც Ketevan Gadelia ამბობს, უხელ ღამის 2 საათისთვის მასთან საპატრულო პოლიციის 30-მდე თანამშრომელი მივიდა და ზუგდიდში დაბრუნება მოსთხოვა. Უარყოფითი პასუხის შემდეგ კი პოლიციელებმა ქალბატონი ძალის გამოყენებით საპატრულო პოლიციის მანქანაში ჩასვეს. Tabidzis deda ამბობს, რომ მას ხელზე დაზიანებები აღენიშნება. Ketevan Gadelia იხსენებს, რომ მას ზუგდიდისკენ საპატრულო პოლიციის რამდენიმე მანქანით მიაცილებდნენ, მასთან ერთად მისი შვილი ლიკა ტაბიძეც იმყოფებოდა. Ტაბიძის დედა მისი შვილის მკვლელობის ობიექტურად გამოძიების მოთხოვნით პრეზიდენტთან შეხვედრას ითხოვდა. ის ზუგდიდიდან თბილისში პროტესტის ნიშნად ფეხი ჩამოვიდა. ამჯერად ქალბატონი ზუგდიდის პროკურატურასთან გეგმავს მშდომარე აქციის გამართვას. დამესიან ერთი 25-30 პატრული იყო და მითხრეს თავის კამერით, მითხრეს, რომ აქ უკანონოდ ზიხარო პრეზიდენტი წინო და უნდა აგიყვანოთ და წაგიყვანოთ სახლში. Მე უარი უთხარი, მაგრამ მომიკიდეს ხელი. აი ჩემი სურათი, ბავშვის სურათი რანაირია, გამიტეხეს, ა გამიტეხეს, გამინადგურეს. ეხლა ჩემი ხელი რო დაინახო, სურათი დაშავებული ვარ, აი ხელის მონაკიდი. Და გვითხრესო, ჩვენ ყაჩაღები არა ვართო, ჩვენ არაფერი არა ვართო, ქალბატონო ნუ გეშინიაო. ოღონდ შენ უნდა წახვე, წაგიყვანო და ზუგდიდში.